Academiurda formalur განათლებასთან ერთად sul upe met mnișnulubas izens ara formaluri განათლება. Codunis მიღების აღნიშნული ფორმის მიზანი კი ძირითადად კრიტიკული აზროვნების, შემოქმედებითი უნარებისა და პიროვნული განვითარების ხელშეწყობა. Ara formaluri განათლება და მოზარდები რეპორტაჟი ნინი ყულიაშვილმა მოამზადა. Ეს გორში მცხოვრებით 16 წლის ათუკა სამადალაშვილია. Იგი მე-12 საჯარო სკოლის მოსწავლეა. Არაფორმალური განათლებით პირველად 4 წლის წინ დაინტერესდა და მას შემდეგ სხვადასხვა ორგანიზაციებთან თანამშრომლობს. Იგი იმ ძირითად საკითხებზეც საუბრობს, რისი მიღწევაც არაფორმალური განათლების მიღებით არის შესაძლებელი. Formalul განათლებასთან მიმართებაში არაფორმალური ბევრად მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ჩვენ არ ვიძენთ კონკრეტული თემის მიმართ ინფორმაციას, ამ შემთხვევაში გარკვეული ბევრი თემის მიმართ ვიღებთ სხვადასხვა ინფორმაციას და ამით შემდეგ უკვე ზოგად განათლებას ასევე როგორც ფორმალური განათლების დროს ვიძენთ. Მაგალითად შემიძლია ავიღოთ დღესდღეობით ახლა ჩვენი სკოლა და მე პირადად ვიღებ მონაწილეობას ნიკო კეცხოვლის სასკოლო პრემია 2021-ში. Პანდემიის პირობებში მიუხედავად დავით იმისა, რომ საკმაოდ რთულია პროექტების წარმართვა და სხვადასხვა ტრენინგებისა და ვორკშოპების გამართვა. Მიუხედავად ამისა, მაინც ვახერხებ სხვადასხვა ვორკშოპებს ვატარებთ, ასევე ტრენინგებს ონლაინ სივრცეში, რა თქმა უნდა. Მიუხედავად იმისა, რომ არაფორმალური განათლება არ არის ოფიციალური სასწავლო პროგრამის ნაწილი, ის მიზნად ისახავს მოზარდების უნარჩვევების, კომპეტენციების, ღირებულებების განვითარებასა და ჩამოყალიბებას არაფორმალურ ბუნებრივ გარემოში, სადაც მათ უქმნიან მოტივაციას. Როდესაც დავიწყე არაფორმალურ განათლებაში მოღვაწეობა, ყოველთვის ვიღებდი ისეთ პროექტებს, რომელთაგანაც ხელი მიმიჭდებოდა, სულ სიახლეების ზევნაში ვიყავი, რადგან დამანახა იმ პირველმა პროექტმა, თუ რაოდენ დიდი ძალა, რაოდენ მნიშვნელოვანია ჩვენთვის ეს არაფორმალური განათლება, რადგან სკოლაში ვსწავლობთ ძალიან ბევრ საგანს, მაგრამ ვერ ვიღებთ იმ განათლებას, რაც ჩვენთვის ახალგაზრდებისთვის არის მნიშვნელოვანი. ჩემთვის კიდევ ძალიან რთული ამ პანდემიის პირობებში ეს არაფორმალური განათლება. Ეს ორგანიზაციები არიან ბილიკი, პიტა, ახალგაზრდა ფემინისტები და ქართლოსი. Ეს ორგანიზაციები ხელს უწყობენ ახალი იდეების განვრცობას, განვითარებას და ბავშვების განვითარებას არაფორმალურ განათლებაში. Არაფორმალური განათლების მნიშვნელობაზე საუბრობენ იმ ორგანიზაციებში, რომლებიც ამ მიმართულებით მუშაობენ და ახალგაზრდებს აძლევენ საშუალებას, იმოქმედონ და ისწავლონ საკუთარი ინტერესების მიხედვით. Მნიშვნელოვანია, რადგან როგორც თქვი, ეს არის არამარტო ვთქვათ ცოდნა გარკვეულ ღირებულებებზე და რატომ უნდა ვიყო, ან არამედ ვსწავლობთ იმასაც ერთობლივად, როგორ უნდა ვიყოთ აქტიური მოქალაქეები, ანუ რა უნდა გავაკეთოთ, როგორ უნდა გავაკეთოთ, რისი დახმარებით უნდა გავაკეთოთ და ფაქტიურად ნებისმიერ სკოლაში უკვე არის ჯგუფები, სამოქალაქო კლუბები, რომლებიც კონკრეტულ აქტივობებს ახორციელებენ თავისი ადგილობრივი თემისთვის. Არაფორმალური განათლება პიროვნებისა და საზოგადოების განვითარებისთვის უმნიშვნელოვანესია. Კვლევები აჩვენებს, რომ განათლების 60%-ზე მეტი სწორედ არაფორმალური გზით მიღებულ განათლებაზე მოდის. ამიტომაცაა, რომ განათლების სისტემის მიმდინარე რეფორმები სწორედ არაფორმალური განათლების ელემენტების, ფორმალურ განათლებაში ინტეგრირების ხარჯზე ხდება. Არაფორმალური განათლების ცნება პირველად ქართულ კანონმდებლობაში 2005-2007 წლებში განათლების სისტემაში გატარებული რეფორმების შემდგომ გაჩნდა.